მოდით მეგობრებო, ავარჩიოთ კაცების სტილი. მოდით აბა ვნახოთ პირადად მე რომელი მომწონს. აი ესეთი ძალიან ძალიან ახალგაზრდებს უხდება, ამიტომ ნუ მე რაღაცნაირად მაინც ისე რა მერვეზე. ესე მომწონს შორტი, რაღაცა პერანგი, ზაფხულის ვარიანტია, ცოტა ისე casual სტილია. მესამეზე. ისე რა, ნუ, კაი მეცხრეზე, არ ვიცი. No, ესეთი ვაფშე საერთოდ არ მომწონს მეათეზე. არ არის ცუდი, მეოთხეზე ნამდვილად არ არის ცუდი. აუ, კარგია. აუ, ეს მართლა კარგია მეორეზე. მიყვარს ესეთი სტილი. მანტოები, პალტოები რო აცვიოთ ხოლმე ძალიან მიყვარს. პირველზე. ეს იქნება ჩემი აზრით მეშვიდეზე. ესეც კარგია მეხუთეზე და ბოლოს ესეც კარგი, ესეც casual, სადმე ქალაქში გასასვლელი ისე სასეირნოდ საგულაოდ კი ბატონო, მეექვსეზე კარგია ძალიან. ასეთი ამბები, ჩემო კარგებო, ვისაც მოეწონა რა თქმა უნდა ლაიქები, კომენტარები და გამიზიარე. პაკა.